საყვარელი ხალხო, ჯგუფი მგზავრებია ჩვენი შოუს შემდეგი სტუმარი. გამზადეთ მეგობრებო. გამზადეთ. მოგესალმები, ჩემო გულფასოს დავრებო. მთელი ზაფხული არ მინახე ხარ. ხო. ესე იგი, როგორც სკოლაში გვეკითხებოდნენ ხოლმე არდადეგების დასრულების შემდგომ, როგორ ჩაიარა ზაფხულმა, რა გვასწავლა არდადეგები, როგორ გაატარეთ და რა დაგრჩა ამ ზაფხულიდან ყველაზე უფრო საინტერესო და სასიამოვნო საბესტილება? პირველ რიგში ჩავატარეთ ბევრი კონცერტი. ახლა ისე ვიწყებთ, როგორც სკოლაში. ჩავატარეთ ბევრი კონცერტი, გამოუშვით სიმღერა, უგულშემატკივრეთ საქართველოს ნაკრებს, როგორც მოვიგეთ. მოვიგეთ. და ვარ ძალიან ბედნიერები და სხვა შორის ძალიან კარგი ზაფხული იყო ამ ყველა ჩვენთვის, იმიტომ რომ ბევრი კონცერტი ჰქონდა, სიმღერა გამოუშვით და საქართველოს ნაკრებმა გვასახელა. და ამაზე უფრო მოკლედ და ზუსტად ძნელია რომ ის საერთო განწყობა გადმოსცე და აი რა შეიძლება სიმღერას არ შეიძლება რომ ჩემი აღფრთოვანება არ შეუერთო იმ მრავალ ათასიან აი კომაქტა ასე თქვა შეძახილებს პირდაპირ თუ გადატანითი მიშოვლობით, იმიტომ რომ აი ეს სიმღერა საქართველოს არის მართლაც აი იშვიათად რომ გამოვა ჰიტი თქვენ ძალიან ბევრი გაქვთ. მაგრამ ეს ისეთია რომ თან რაღაცა შინაგანი სილაღე, სიმსუბუქე, სიმართლე, ეს ყველაფერი აქვს რაც ჭირდება სიმღერას და თან ისეთი მუხტი მოაქვს რომ არ არის შემთხვევითი რომ აი ჰიმნად იქცა ფეხბურთის გამარჯვების და ქართველი კაცის სულისკვეთების და კიდევ ერთხელ ულოცავ ძვირფასო მეგობრებო აი ამ ნამდვილ შემოქმედებით გამარჯვებას ვიგზავნებ. ვითხარით როგორ შეიქმნა სიმღერა? ესე იგი ეს სიმღერა შეიქმნა თავიდან იყო მისამღერი საქართველოა, საქართველოა და გვინდოდა საქართველოს სიმღერის გაკეთება, იმიტომ რომ დიდი ხანი არ გქონდა ნამღერი საქართველოზე. მაგრამ არის ძალიან რთული რომ იმღერო საქართველოზე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კარგი სიმღერა არსებობს და სულ რაღაცნაირად ფეხს ვითრევდით ხოლმე რომ ცხონოდა ასე ვთქვათ. მაგრამ როცა საქართველოს ნაკრებმა გამოიმარჯვა და გავიდნენ ევროპის ჩემპიონატის შესარჩევზე, ამაში გარაცვიტებს თქვით რომ ბიჭებო, აი დრო არის ახლა რომ გამოუშვათ და შემდეგ უკვე გავაკეთეთ სიმღერა, უკვე დავწერეთ თლიანობაში გავაკეთეთ და გამოვიდა ესე ჩავწერეთ და მიიღეთ. ესე იგი, ვინ რა პირობა დადო? ზოგმა თქვა რომ თმებს გადავიპარსავ თუ გავედით ევროპაზე, ზოგმა შიშველი ვიცეკვებ ქუჩაში და თქვენ თქვით რომ მაგარ სიმღერას დავწერეთ და დაწერეთ. დავწერეთ. აა ბატონო, თმა და შესრულება გეთვირდა. მოდი გადავიდეთ იმ სიმღერაზე, რომელსაც მეორე ვისაუბრეთ და ამჯერად ჩვენი შოუს სცენიდან ავაჟღეროთ სიმღერა საქართველოა. აბაქტონი. სიამოვნებით. და გამიშვი გზას თუნდაც ავიმღე